2020 წლის ბიუჯეტის პროექტი გორის მუნიციპალიტეტის მერიამ საკრებულოს უკვე გადაუგზავნა. ინფრასტრუქტურული პროექტები სხვადასხვა თემში და სტუდენტური ტარიფი, ასევე სოციალური პროგრამები. ეს ის ძირითადი შენიშვნებია, რომელიც როგორც ოპოზიციას, ისე მართველი გუნდის წარმომადგენლებს ჰქონდათ. გაითვალისწინა თუ არა მერიამ საკრებულოს წევრების შენიშვნები დეპუტატებისთვის ამ ეტაპზე უცნობია. გორის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი 41 მილიონ ლარზე მეტია. და მე შენიშვნები ახლა გავდივარ ბიუჯეტს და არ ვიცი გაითვალისწინეს თუ არა და ამ შემდეგ მოგახსენებთ თქვენ კონდა რა თქმა უნდა შენიშვნები. ჩემი შენიშვნები იყო პირველი მოვითხოვე რომ სოფელი პატარა გურიჯვარი არის სადაც აბსოლუტურად არაფერი არ არის გაკეთებული, არ არის გზა, არ არის სასმელი წყლის პრობლემა, აქ თან სარწყავის წყლის პრობლემა, ასე ვითხოვენ მაღალმთიან კატეგორიაში გამონას. კიდე იყო მოვითხოვე რომ ატრაქციონებზე გაეზარდათ თანხა ბიუჯეტის გარშემო, გვქონდა გარკვეული შენიშვნები და კონკრეტულ თემებს ეხება ეს შენიშვნები. ჩემო ფრაქციის წევრმა კახაიდი შერაშვილმა ესეთი წინადადება შენიშვნა თხოვნა, რომ გაითვალისწინონ ბიუჯეტში, ეს არის მის თემში მრიცხველების დაყენებასთან დაკავშირებით, რადგან მოსახლეობა ითხოვს და აუცილებელიც არის და საჭიროც არის, რომ წყლის მრიცხველები დადგეს. სასმელ წყალსაც შეეხებოდა, რეზერვუარს უნდა ცოტა მაღლა დაყენება, ტექნიკური საკითხია. მერაბ მახარაშვილს ჰქონდა ესეთი შენიშვნა, რომ ქერეში საბავშვო ბაღის აშენებასთან, რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და ზოგადად ქალაქშიც გვინდოდა რომ შეგვეტანა ამ შენიშვნებთან, იმიტომ რომ ქალაქში ძალიან მართლა ხორციელდება ბევრი პროექტები და ქუჩების რეაბილიტაცია მიდის, მაგრამ ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩა აღმაშენებლის გამზირი, ეს არის ჰოსპიტალის უკან, გზა არის ჩანგრეული. ბიუჯეტის პროექტის შენიშვნებზე პასუხი გადმოგვეგზავნა დღეს მოგვივა საკრებულოს წევრებს, ანუ ჯერ დარიგებული არ გვაქვს, მაგრამ დიდი მოლოდინი ქართული ოცნების მხრიდან არ მაქვს. ძალიან ბევრი ინიციატივა ჰქონდა შეტანილი, მათ შორის სტუდენტური ტარიფი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და სასიცოცხლოდ ესაჭიროება ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენ სკოლის მოსწავლეებს, ჩვენ სტუდენტებს, მაგრამ ამ წლების განმავლობაში დავინახე თუ რა წარმოადგენს ქართული ოცნება და შესაბამისად მოლოდინი რამისა რომ განავითარონ და შეცვალონ არ მაქვს, მაგრამ მაინც ვიქნები ოპტიმისტი და იმეც დავიტოვებ, რომ ქართულ ოცნებას გაუნათდება გონება, ბატონიკოტე მოეგე ბაგონს დაგვიჯერებს და ჩვენ მას ძალიან ბევრ კარ პროექტს განვახორციელებინებ. საკრებულოს თავმჯდომარე ამბობს, რომ აღმასრულებელმა ბიუჯეტის პროექტში მათ მიერ გადაგზავნილი შენიშვნების გარკვეული ნაწილი გაითვალისწინა. სოციალური განყოფილების ხელმძღვანელის დავით შიხრაძის განცხადებით, სოციალური მიმართულებით ცვლილებები მოხდება იშვიათ დაავადებებთან დაკავშირებით. წესი ითვალისწინებს სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფების დახმარებებს, როგორც სოციალური კუთხით, ისე ჯანდაცვის კუთხით. ერთ-ერთ მუხლში იქნა შეტანილი შენიშვნები, ნუ ცვლილებებზე იყო მითითება ესეთი, რომ ცვლილებები შეტანილიყო. მუნიციპალიტეტი სიტყვერად დაეთანხმა, ალბათ საკრებულო შეიტანს ამ ცვლილებას. ეს არის ძირითადად ჰიდროცეფალიით და ხმელთა შუა ზღვის ციებცხელებით, ანუ დაავადებით ყოფი ადამიანების დახმარება. ჩვენ ვეხმარებოდით ერთჯერად სამედიცინო დახმარებით და მოითხოვეს, რომ ფულად დახმარებითაც გაგვეცა თანხები. ასეთი ადამიანი 2019 წელში აღმოჩნდა, სულ 11 ადამიანი და თანხების ზრდა შეიძლება მოხდეს 2020 წელში 5500 ლარით. ჩვენი შენიშვნების გარკვეული ნაწილი გათვალისწინებული არის, მათ შორის მე ხლა ერთ-ერთს ხაზს გაუსმევ, რომ მნიშვნელოვანი არის, აუცილებლად იქნება მატება სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, ნამდვილად იმ ღირსეულ ხალხს, ეს ხო ერთ-ერთი ჩემი ინიციირება, რომელიც გაითვალისწინა მერმა და მთლიანად აღმასრულებელმა და 2020 წელში მათ გაეზრდებათ სახელფასო სარგო თითოეულს. ასევე გათვალისწინებული იქნა ჩვენს მიერ წარდგენილი თანდაფინანსების პროექტზე ახალგაზრდობის ხელშეწყობისაზე, რომელიც თითქმის გაორმაგდა. ასევე რელიგიური და კულტურული მემკვიდრეობის თანხებზე გაზრდილი არის, მუხშიც გაზრდილი არის თანხა.
და ფაქტიურად ჩვენს მიერ ინიცირებული და ამასთანავე კიდე არის ყოველას თავის ადმინისტრაციულ ერთეულში ქონდა პრობლემა დაყენებული, მეტნაკლებად თითქმის ყველა გათვალისწინებულია. შეგახსენებთ, რომ გორის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი 41.900.000 ლარით განისაზღვრა. საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით, ბიუჯეტის პროექტის განხილვა 24 დეკემბერს გაერთიანებული კომისიების ხდომაზე მოხდება, ხოლო 25 დეკემბერს საკრებულოს რიგ გარეშეს ხდომაზე უყრიან კენჭს.